როგორ უნდა გახდეს ომში წაგებული ქვეყნის თავდაცვის მინისტრი მულტიმილიონერი. 2008 წლის საომარი მოქმედებების დასრულებიდან სულ რამდენიმე თვეში, თანაც ისე რომ ოფიციალურ დეკლარაციაში მის სახელზე 2000 ლარამდე თანხა და ერთი საცხოვრებელი სახლი ფიქსირდებოდეს. თუმცა წარმოუდგენელი არაფერია, როდესაც საქართველოში ელიტური კორუფციის ფუძემდებელზე დავით კეზერაშვილზე ვსაუბრობთ. Сорет им кезерашул завинс джеркидов финансур полиция шимушао бизрос мафиозур стил шиарекедеб да бизнес. Сахмцепо сахелит уканону дартмену да пулс мукала кепс. Могуяне бит кихит да картули армии скутнул шеярагебас. Слептан эртат миси финансурим дгомаре оба умджобес дебода. Ахла респектабелури бизнесменис имидж моргебули хели суплебис суле базе да канони сузена эсо базе миси медиа ту политикури активис мешоу бит ховал дрегуэ сэлбреба. Давид Кезерашвили არის ჩვენი პარტნიორი. Ის გვეხმარება მათ შორის ტექნიკურ და ლოჯისტიკურ საკითხებში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. Кезерашвили Саакашвилис გუნდში ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციამდე შავი საქმეების მოგვარება ებარა. თავი რომ კარგად გამოიჩინა, მას პარტიის საერთო ფულის განკარგვის საშუალება მიეცა. Ის გახდა ნაცმოძრაობის ყულობა და ამ სტატუსს დღემდე ინარჩუნებს. Кезерашвилис ქონების დრამატული ზრდა მისი თავდაცვის მინისტრობის პერიოდს უკავშირდება. Кезерашвилис იარაღით ვაჭრობასთან დაკავშირებით უბრალოდ უკვე ეს არის Мы бавшего гачеру иманацицис. Зогад информация. Абу-Дабис Путис офиши. Кезерашвили წარმომადგენლების სტუმრობა. Украинастан. Წარმოებული, ასე ვთქვათ. Каригебები. Თავდაცვის მინისტრობის დროს ის არა მხოლოდ თავდაცვის სამინისტროსთვის, ანუ შეარაღებული ძალებისთვის იარაღის შესყიდვით იყო დაკავებული, არამედ საქართველოს იყენებდა როგორც ტრანზიტს, არა პირდაპირ გაგებით, რომ აქ შემოსულიყო ტექნიკა, მაგრამ აქ ქაღალდებზე გაფორმებული იყო და თავის თანამდებობას პირდაპირ თავდაცვის მინისტრის თანამდებობას როგორც ჩანს იყენებდა იარაღით ვაჭრობის მიზნით. Თავდაცვის მინისტრი კეზერაშვილი იტალო-ამერიკული მაფიის საუკეთესო ტრადიციების მიხედვით მოქმედებდა. ცდილობდა კვალი არსად დაეტოვებინა. Მან მოახერხა ჩართულიყო იარაღის უკანონო ვაჭრობის საერთაშორისო სქემაში. საქართველო კი იარაღის კონტრაბანდის რეგიონულ ჰაბად აქცია. Თუმცა მხოლოდ ბიზნესის რეკეტის გამოცდილება ამ საქმისთვის ცხადია საკმარისი არ არის. Ახალ მასშტაბზე გასასვლელად საჭიროა ამ საქმეში გამოცდილი სანდო კადრი საერთაშორისო კონტაქტებით. ალასანიათი დაიწყე. Каэроში მუშაობდა როგორც რუსეთის მოქალაქე რუსული კვოტით და იყო სამხედრო შესყიდვების დეპარტამენტში არშემეშოვოს მეორე პირი წლების განმავლობაში და შესაბამისი კონტაქტები რა თქმა უნდა ჰქონდა, იმიტომ რომ ეს დიდად ხელს უწყობდა მას. სხვა საქმეა რომ ბევრს ყვებოდნენ, პუბლიკაციო ცხოვრებაში ბევრი არის მასზე, მაგრამ მე არც გამიგია რომ ვინმე მაგზრას საქმე, ესეც ნიშანდობლივია. Ведь машин уцхов გამოცემებში საქართველოს პირდაპირ უწოდებდნენ უკანონო იარაღის, უკანონო ვაჭრობის რეგიონალურ ხაბად. სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის, ანუ დამკვიდრებული სლენგით რომ ვთქვათ, კაგების გენერალი თემურ ალასანია ჯერ კიდევ 80-იანი წლების მიწურულს, 87 წელს, საბჭოთა, ანუ რუსული კვოტით ინიშნება გაეროს გენერალური ასამბლეის უსაფრთხოების და განიარაღების კომიტეტში. ამ კომიტეტის მიზანი საერთაშორისო მშვიდობისა და უსაფრთხოების დამყარება იყო. Თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ალასანიამ ეს პოსტი არა განიარაღებისთვის ზრუნვაზე, არამედ იარაღით ვაჭრობის ერთ-ერთ ყველაზე დიდ სქემაში ჩართვისთვის გამოიყენა. წარმოუდგენელია სააკაშვილ კეზერაშვილის კონტრაბანდისტული სქემა მისი გამოცდილების გარეშე. თანაც იმ ფონზე, როდესაც ახლა უკვე ნათლად ხედავთ, რომ პატიმარი ექს-პრეზიდენტი მის ყველა გადაწყვეტილებას სწორედ კაგების გენერალ ბიძასთან ათანხმებს. Ну, ალასანეს დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის უაღრესად ფრთხილი ადამიანი. Ძალიან კარგი მომზადება გავლილი, შესაბამისი სკოლა გავლილი. მას იარაღით ვაჭრობას კი არ გულის ხომ საერთოდ. ასე ვთქვათ, უშიშროების სკოლა ეს გულის ხომ თავის თავში, რომ მოქმედების სკოლა ყველა ნაბიჯი გათვლილი უნდა იყოს. ეს ვიქტორ ბუტია, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რუსი იარაღით მოვაჭრე. ჭიდრო კავშირებით რუსეთის ხელისუფლებასთან და პუტინის გარემოცვასთან. ადამიანი, რომლის შტატებიდან ექსტრადიციას რუსეთი წლების განმავლობაში ეთხოვდა. ბუტი თემურ ალასანიას კარგახნის მეგობარია. მათ ერთმანეთი ჯერ კიდევ ავღანეთში საბჭოთა ოპერაციების დროს გაიცნეს. ძებნილი ბუტი, რომელსაც სიკვდილით მოვაჭრე შეარქვეს 2008 წელს ტაილანდში ტერორიზმის ბრალდებით დააკავეს ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის მსამსახურებმა. ტაილანდშივე ჩატარებული სპეცოპერაციის შემდეგ
Ил-76 ტიპის თვითმფრინავის ბორტზე 40 ტონა საბრძოლო ტექნიკა ამოიღეს. ტანკსაწინააღმდეგო სისტემები, პორტატული საზენიტო კომპლექსები. თვითმფრინავი რეგისტრირებული სწორედ საქართველოში იყო. მაშინ ქართული მხარე ირწმუნებოდა, რომ შემთხვევამდე ერთი თვით ადრე საქართველოს თვითმფრინავი უკრაინას ლიზინგით გადასცა. საქართველო სრულიად ლეგალურად საქართველო. როგორც თქვა და სააკაშვილი ალასანია, ყიდულობდა იარაღს. Сахарцы покидулабс, сахарцы шескидва. Да мере сиярахи ратомкат чдеба садме Африкаши, ан рагаса сакулпто адгилебши садме ткват Сирияши. Ботисукан хо русули залованები იდგნენ. Эс хо ყველამ იცის. Როგორ მუშაობდა სქემა? სააკაშვილი, კეზერაშვილი, ალასანიას ტრიო სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის უკრაინიდან, საქართველოს სახელით ოფიციალურად ყიდულობდნენ ჩამოწერილ იარაღს, რომელსაც ექსპლუატაციის ვადა გასული ჰქონდა. იარაღი კი საბოლოოდ კონტრაბანდისტების მეშვეობით ხან ირანში, ხან სირიაში, ხან და ცენტრალურ აფრიკაში ან მესამე სამყაროს რომელიმე სხვა ქვეყანაში ხვდებოდა. არავალიდური იარაღის შესყიდვაზე თავის დროზე გამოძიება უკრაინულმა რადამად ჩაატარა. Საქართველოს იარაღით ვაჭრობის ტრანზიტის რგოლად განეხილავდნენ შტატებშიც. 2010 წელს ამ საქმით ფედერალური ბიუროს დაინტერესდა. ამერიკაში მიმდინარე გამოძიების მასალებით M4 ტიპის ავტომატების ტყუების კორუფციული სქემის შესყიდვაში ჩართული იყვნენ ისრაელის კომპანია პაზ ლოჯისტიკის პრეზიდენტი ოფერ პაზი, ამერიკის მოქალაქეები მარკ მორალესი და საულ მიშკინი, რომელიც მაშინდელ თავდაცვის მინისტრს დავით კეზერაშვილს, მისი ნათესავის, ქართველი ისრაელელის შაბთაი ბატაშვილის საშუალებით დაუკავშირდა. Ამ თემაზე სათაურით კორუფციის გამოძიება იარაღის ბიზნესის შესახებ საქართველოსკენ მიუთითებს. წერილი ამერიკულმა გამოცემამ Main Justice-მა გამოაქვეყნა. თავდაცვის მინისტრი კეზერაშვილი აფორმებდა ხელშეკრულებებს ისეთ კომპანიებთან, რომელთა დიდი ნაწილიც უკვე წლებია აღარ არსებობს. ცხადია, ნაციონალური მოძრაობის მართლობისას ყველა სტრუქტურა, მათ შორის აუდიტის სამსახურის პარტიის დაქვემდებარებაში იყო. შესაბამისად, არავინ ამოწმებდა სახელმწიფო შესყიდვებს. გამოძიებამ დაადგინა 2008 წლის თებერვალში ისრაელიდან 14 მილიონი ერთეულის საბრძოლო მასალის M45-ის შესყიდვის სქემა. ამ გარიგებაში ჩართული იყვნენ როგორც გაყიდვების ინკოგნიტო აგენტი ისრაელიდან, ისე ამერიკული კომპანია ALS Technologies. კომპანიის პრეზიდენტი დანიელ ალვირეზი 21 პირთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ 2010 წელს დააპატიმრეს. ამერიკის ფედერალურმა პროკურატურამ მათ ბრალი საგარეო კორუფციის პრაქტიკის აქტის კანონის დარღვევისთვის წაუყენა. ბრალდებაში ნათქვა მიიღო, რომ ერთ შემთხვევაში $3,900,000 ღირებულების საბრძოლო მასალა საქართველოს მთავრობამ $4,700,000 იყიდა. ალვირეზმა კი ქთამის სახით $112,000 მიიღო. 2008 წლის ივლისში საქართველოს მთავრობასთან $7,200,000 გარიგებაში ალვირეს დამატებით $57,600 ერგო. საბრალდებო დასკვნიდან ასევე ნათელი იყო, რომ ქთამ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს უმაღლესი თანამდებობის პირებიც იღებდნენ. როდესაც კეზერაშვილს ქართულმა ჟურნალისტებმა ამის შესახებ კითხეს, გამოძიების ფედერალური ბიუროს ინფორმაცია ბოლომდე ვერ უარყო, თუმცა სქემაში საკუთარი მონაწილეობის გამორიცხვა და სხვა ქართულ მაღალჩინოსან სამხედროებზე გადაბრალება სცადა. ამერიკის ფედერალური ბიურო იძიებს სამსახურს. თქვენ დროს ხდებოდა ეს ამერაში იყოს? ჩვენ დროს ხდებოდა რა? იარაღის შესყიდვა, რომელსაც იძიებს ახლა ამერიკის ფედერალური ბიურო. საქართველოს მხრიდან იარაღის შესყიდვა ყოველთვის ხდებოდა ლეგალურად, ასე მე არ ვიცი რას იძიებს. არ გაქვთ ინფორმაცია რა იძიებს? ჯორებს უნდა დაუწყოთ. კეზერაშვილი შეეცადა ამ საქმიდან სუფთად გამოსულიყო და ყველა კვალი წაეშალა. ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტროსგან განსხვავებით, საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ მაშინ ამ სკანდალურ საქმეზე გამოძიების დაწყება საჭიროდაც არ ჩათვალა. თუმცა, დავით კეზერაშვილის სახელი და გვარი მუდმივად ფიქსირდებოდა საერთაშორისო მედიის საგამოძიებო მასალებში და WikiLeaks-ის თუ Panama Papers-ის მიერ გასაჯაროებულ საიდუმლო დოკუმენტებში, როგორც იარაღით უკანონო ვაჭრობის მნიშვნელოვანი რგოლი. წლების განმავლობაში მას წითელი ცირკულარითაც ეძებდნენ. საქართველოში კეზერაშვილი სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდიოდენობით სახელმწიფოს კუთვნილით ახის გაფლანგვისთვის ამჟავდებული. საქმე იმაშია, რომ 2008 წლის 10 იანვარს რუსეთ-საქართველოს ომის დაწყებამდე 7 თვით ადრე კეზერაშვილმა მისივე მეგობრის კომპანიასთან გააფორმა ხელშეკრულება თავდაცვის სამინისტროს შესაბამისი ქვედანაყოფების გეგმიური საბრძოლო მომზადების შესახებ. სწავლება 5 მილიონ ევროზე მეტი დაჭრა. თანხა იმავე დღეს მისივე მეგობრის კომპანიის ანგარიზზე გადაირიცხა. თუმცა საბოლოოდ ისე მოხდა, რომ წვრთნები საერთოდ არ დაწყებულა. ჩემ ჩატარდა რაღაც წვრთნები, გაიყვანეს ჯარი, რაღაც ვითომ ისროლეს. რასაკვირველია, რაღაცა ჩამოწერეს, ხო? მერე კიდე რაღაცა, მერე ნაკლები ხალხი გაიყვანეს, მეტი ჩაწერეს. Ну, ბოლოს უკვე მივიდნენ იქამდე, პიკამდე მივიდნენ, განვითარდნენ ბიჭები და უბრალოდ ქაღალზე დაწერეს და ჩავატარეთ წვრთნები, აიღეს ფული და ყველაფერი დამთავრდა.
იარაღით უკანონო ვაჭრობის თემაზე სტატია 2010 წელს Times of Israel-მაც გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ცნობილი გახდა, რომ ისრაელის სახელმწიფო პროკურორი თადარიგის გენერალ გალ ჰირშს მის სამ პარტნიორთან ერთად 2007-2009 წლებში დიდი ოდენობით გადასახადების დამალვას და ფინანსურ მაქინაციებს ედავებოდა. ოთხივე კომპანია დამცავი ფარის მეწილე იყო. კომპანიის, რომელიც კონტრაქტების მიხედვით 2007-2009 წლებში საქართველოს თავდაცვის სფეროში კონსულტაციებს უწევდა, ჩართული იყო წვნის და აღჭურვის პროგრამის მომზადებასა და იარაღის მიწოდებაში. ისრაელის პროკურატურა ამბობს, რომ მაშინ კომპანიამ და მისმა მეწილეებმა 11 მილიონზე მეტი ოდენობით შემოსავალი დამალეს. საქმეში ფიგურირებს მიხაელ ბენიმინი, იგივე მიხეილ ბენიაშვილი, რომელიც დავით კეზერაშვილის ახლო ნათესავია. ეს მხოლოდ ნაწილია იარაღით უკანონო ვაჭრობისა და კორუფციული სქემების, რომლის საშუალებითაც დავით კეზერაშვილმა და სააკაშვილის ბიძამ თემურ ალასანიამ შეძლეს ქონების დაგროვება. საერთაშორისო აუდიტორულ კომპანია დელოიტის მიერ 10 წლის წინ გამოქვეყნებული ანგარიშით თავდაცვის მინისტრის პოსტის დატოვებიდან 5 წელიწადში კეზერაშვილის კუთვნილი კომპანიების წლიური ბრუნვა 1 მილიარდ ნახევარს აღწევდა. და რთული წარმოსადგენი არ არის, როგორ შეიძლება გაზრდილიყო ის 2023 წლისთვის. სწორედ ამ ფულით გეგმავს და აფინანსებს დღეს კეზერაშვილი რადიკალებს, ქვეყნის შიგნით და საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ კამპანიას ქვეყნის გარეთ. და როგორც ახლახან გაირკვა, ამისთვის ლობისტებში სერიოზული თანხების დახარჯვას გეგმავს.